გამარჯობა მეგობრებო, როგორ ხართ? გადავიდეთ მეხუთე თავზე, ჩვენი წიგნიდან Grammaire dialogue niveau intermédiaire და ამ თავში საუბარი იქნება le plus que parfait-ზე. ეს გახლავთ წარსული დროის ერთ-ერთი ფორმა, რომლებშიც იუღლება ზმნები. პირველ რიგში ვნახავთ დიალოგში როგორ გამოიყენება, შემდეგ როგორ იწარმოება plus que parfait და ბოლოს ნახავთ რა შემთხვევაში უნდა გამოვიყენოთ იგი წინადადებაში. დავიწყოთ კითხვა. Une soirée d'anniversaire. დაბადების დღის საღამო. როგორ დაემთხვა ესე შემთხვევით, რომ ჩემი დაბადების დღეც სამ დღეშია. Une soirée შეიძლება იყოს როგორც საღამო, ასევე წვეულება, ვთქვათ, ის რაც სუფრის გარშემო აღნიშნება. ანუ დაბადების დღის საღამო, წვეულება. Bénédicte ambops. Alors, comment s'est passée ta soirée? Aba, როგორ ჩაიარა შენმა საღამომ? Agnès. Pas mal, Agnès ambops. ცუდი არ იყო. Bien même, mais avec des hauts et des bas. კარგიც კი იყო, მაგრამ des hauts et des bas ნიშნავს, ანუ რაღაც მომენტში კარგი იყო, რაღაც მომენტში ცუდი. Bénédicte, Fabien ne t'avait pas invité? Fabien m'a ardakpatija? Agnès. Si, bien sûr, mais il avait oublié l'heure du rendez-vous. Ki, რა თქმა უნდა, მაგრამ მას დაავიწყდა შეხვედრის დრო. J'ai dû lui téléphoner, მომიწია რომ მასთან დამერეკა, mais il avait éteint son mobile. მაგრამ მას გამორთული ჰქონდა თავისი მობილური ტელეფონი. Finalement, il est arrivé presque une heure en retard. საბოლოო ჯამში იგი მოვიდა თითქმის 1 საათის დაგვიანებით. Bénédicte, il t'a amené au restaurant? მან რესტორანში წაგიყვანა? Oui, mais tu sais ce que j'ai découvert? კი, მაგრამ იცი რა აღმოვაჩინე? Il était déjà venu dans ce restaurant avec toutes ses autres copines. ის უკვე მოსული იყო, ანუ ის ამ რესტორანში ნამყოფი იყო, ყველა თავის მეგობარ გოგონასთან ერთად. Il doit connaître un seul restaurant dans toute la ville. მხოლოდ ასე მგონია, რომ მხოლოდ ერთი რესტორანი იცის მთელს ქალაქში. En plus, j'étais déjà allée dans ce restaurant. თანაც მე უკვე ნამყოფი ვარ ამ რესტორანში. Et tu y étais allé avec qui? Da შენ იქ ნამყოფი ხარ ვისთან ერთად წახვედი? Agnès. Oh arrête, au moins une bonne chose, c'est que j'ai mangé du magret de canard au miel. გაჩერდი. ერთადერთი კარგი ის, ანუ სუმცირე ის მაინც იყო კარგი, რომ იხვის მკერდი ვჭამე თაფლში, ესეთი ცნობილი კერძია. Tu en avais déjà mangé? და უკვე ნაჭამი გაქვს? გაგისინჯავს? Non, j'en avais jamais mangé. არასოდეს გამისინჯავს, არასოდეს მიჭამია. Ce n'est pas mauvais. ცუდი არ არის. Pas mauvais, c'est délicieux, tu veux dire. ცუდი არ არის? ეს გემრიელია, ალბათ ამის თქმა გინდა. Alors, raconte-moi les détails. მიდი მომიყევი დეტალები. Comment tu t'es habillé pour la soirée? როგორ გეცვა საღამოსთვის? Je m'étais habillée en noir avec un haut super bleu pâle en dentelle. ესე იგი, ჩაცმული ვიყავი შავ ფერში. ზედა მეცვა ძალიან ლამაზი, ღია ლურჯი და დანტელ არის მაქმანები, ანუ გამჭვირვალე ქსოვილი რომ არის. Bénédicte. Au fait, Fabien t'a fait un cadeau? და Fabien-მა საჩუქარი გაჩუქა? Après tout, c'était ton anniversaire. ყველაფერს რომ თავი დავანებოთ, შენი დაბადების დღე იყო. Oui, il m'a offert un livre de Romain Gary, mais on me l'avait déjà donné. Კი, მან მაჩუქა რომან გარის წიგნი, თუმცა ეს წიგნი უკვე მაჩუქეს. Ce qui était sympa, par contre,
ce que le restaurant avait été prévenu que c'était mon anniversaire. Fabien avait demandé un gâteau spécial. Ça siamono is იყო რომ სამპარი სასიამოვნო. Par contre ნიშნავს თუმცა ანუ მიუხედავად ამისა რესტორანი იყო გაფრთხილებული რომ ჩემი დაბადების დღე იყო და Fabien's ჰქონდა მოთხოვნილი განსაკუთრებული ნამცხვარი ტორტი ანუ Le serveur avait mis les 26 bougies sur le gâteau. C'était super. მიმტანმა ჩაურჭო და 26 სანთელი ნამცხვარში და იყო ეს ძალიან მაგარი. Tu vois, je te l'avais bien dit. Fabien est gentil. Tout de même, ta soirée n'est pas si ratée que ça. ხედავ, ხომ გითხარი, Fabiani, მაინც კეთილიან, თავაზიანი. რა გინდა შენი საღამო არ არის, ანუ ღატე ნიშნავს რაღაცას რო ვერ გააკეთებ. თქვათ გამოცდას რო ვერ ჩააბარებ, შეგიძლია თქვა ეგზამან ღატე. Am შემთხვევაში ეუბნება რომ არც ისე ცუდი საღამო გქონია რა გინდაო. On t'avait déjà fait une telle surprise pour ton anniversaire? ასეთი სიურპრიზი უკვე გაუკეთებიათ შენთვის შენი დაბადების დღესთვის? Non, jamais. Mes parents étaient très modestes. Ils n'avaient pas tellement le sens de la fête. არა, არასოდეს. ჩემი მშობლები იყვნენ ძალიან მორიდებულები, თავმდაბლები. და არ ჰქონიათ ეს სადღესასწაულო განწყობა, ესეთი ფილოსოფია დღესასწაულის ცნება. არასოდეს არ გაუკეთებიათ ჩემთვის ასეთი სიურპრიზი. On ne m'avait jamais fait une telle surprise. Bénédicte. Finalement, c'était une belle soirée, non? საბოლოო ჯამში, c'était une belle soirée, non? ნიშნავს, კარგი საღამო იყო, არა? გადავიდეთ გრამატიკულ ნაწილზე. ესე იგი, როგორი წარმოება plus que parfait. ძალიან გავს passé composé-ს, ანალოგიურად იწარმოება, როგორც passé composé, განსხვავება ის არის, რომ passé composé-ში დამხმარე ზმნა იწარმოება აწმყო დროში, ხოლო plus que parfait-ში დამხმარე ზმნა იწარმოება imparfait-ში. მაგალითად, ზმნა prendre, აღება, იქნება ასე. J'avais pris, ავიღე. passé composé-ში იქნებოდა j'ai pris. და უარყოფით ფორმაში plus que parfait-ში იქნება შემდეგნაირად. Je n'avais pas pris. არ ამიღია. და ასე შემდეგნაირად ყველა სქესსა და რიცხვში. Allez. Allez ნიშნავს წასვლას. და როგორც იცით, დამხმარე ზმნა ამ ზმნისთვის გახლავთ être ყოფნა. ამ შემთხვევაში იქნება j'étais allé, წავედი და არა je suis allé, როგორც passé composé-ში. ლურჯ ჩარჩოში გვეუბნებიან, რომ როდესაც on სიტყვა, რაც ნიშნავს ჩვენ, ანაცვლებს nous, nous ნიშნავს ჩვენ, ამ შემთხვევაში ზმნა, დამხმარე ზმნა იუღლება მხოლობით რიცხვში, ხოლო particip passé შეუთანხმდება მრავლობით ფორმას. ნახოთ, როგორ იწარმოება ნაცვალსახელოვანი ზმნები plus que parfait-ში. ესე იგი, როგორც ვიცით, ნაცვალსახელოვანი ზმნები ყოველთვის იწარმოება être-ით, დამხმარე ზმნა être-ით და იქნება შემდეგნაირად. Je m'étais promené. მე გავისევინე. Tu t'étais promené და ასე შემდეგ. უარყოფით ფორმაში იქნება je ne m'étais pas promené. არ გავისეირნე. Tu ne t'étais pas promené. არ გაისეირნე და ასე შემდეგ. C'est ანუ c'est არის, ეს არის და ça avait été. იყო, il y a არის, il y avait eu. იყო. ანუ ეს არის და არის. რა შემთხვევაში გამოიყენება plus que parfait. ესე იგი, plus que parfait, როგორც თქვით, არის წარსულის ფორმა და როგორც წესი ის გამოიყენება საკმაოდ გრძელ წინადადებაში, სადაც არის ორი ცალის ზმნა. პირველი ზმნა, ანუ ერთი ზმნა აღნიშნავს რაიმე მოქმედებას, რომელიც მოხდა
რაღაც მომენტში და მეორე მოქმედება აუცილებლად მოხდა მის შემდეგ. რომელი მოქმედებაც მოხდა უფრო გვიან, არის გამოხატული პასე კომპოზიტი, რომელიც მოხდა უფრო ადრე, არის გამოხატული plus que parfait. ანუ plus que parfait შეიძლება ითქვას, რომ არის წარსულის წარსული დრო. მაგალითად, j'ai vu Frédéric hier, mais je l'avais déjà vu la semaine dernière. გუშინ მე ვნახე ფრედერიკი, მაგრამ მე ის უკვე ვნახე წინა კვირაში. ანუ ფრედერიკი ვნახე ორჯერ, წინა კვირაში და გუშინ. რადგან წინა კვირა არის უფრო ადრინდელი ამბავი, ვიდრე გუშინ, შესაბამისად წინა კვირასში გამოვიყენებთ plus que parfait და რომელიც უფრო ახალია, ანუ გუშინ რაც მოხდა, გამოვიყენებთ passé composé. მეორე მაგალითი არის Les invités sont arrivés en avance, mais j'avais déjà mis la table. სტუმრები მოვიდნენ ადრე, მაგრამ მე უკვე მქონდა გაწყობილი მაგიდა. როგორც ხედავთ, წინადადების აწყობისას ჯერ ვიყენებთ იმ მოქმედებას, რომელიც უფრო გვიან მოხდა და შემდეგ რომელიც უკვე ადრე მოხდა. ანუ პირველი ზმნა არის ხოლმე passé composé-ში და მეორე ზმნა არის plus que parfait-ში. წავიკითხოთ წინადადებები. J'ai acheté un dictionnaire. მე ვიყიდე ლექსიკონი. J'en avais déjà acheté un il y a 2 ans. მე ერთი ლექსიკონი უკვე ნაყიდი მქონდა 2 წლის წინ. მეორე. Il est allé à Berlin l'année dernière, mais il y était déjà allé en 2004. ანუ ის წავიდა ბერლინში გასულ წელს, მაგრამ ის უკვე ნამყოფია ბერლინში 2004 წელს. და ბოლოს, nous avons invité Léo samedi, nous ne l'avions pas encore invité. ჩვენ ლეო დავპატიჟეთ შაბათს, ჩვენ ის ჯერ არ დაგვიპატიჟია. ანუ ის არასოდეს ყოფილა ჩვენთან. როგორც ვნახეთ, პირველი წინადადებაში პირველი ზმნა passé composé-ში იყო, ყველგან და მეორე იყო plus que parfait-ში, შესაბამისად, რომელიც უკვე უფრო გვიან მოხდა, უფრო სწორად, რომელიც უფრო ადრე მოხდა, არის მეორე ნაწილში წინადადების, რომელიც უფრო გვიან მოხდა, არის პირველ ნაწილში. გადავიდეთ გრამატიკის შემდეგ, გადავიდეთ სავარჯიშოებზე. პირველ სავარჯიშოში გვევალება, რომ მოვიძიოთ დიალოგში ზმნები, რომლებიც არის ნაუღლები plus que parfait-ში. მეორე სავარჯიშოში ზმნები ნაუღლებია აწმყო დროში და თქვენ მოგეთხოვებათ, რომ ეს ზმნები აუღლოთ plus que parfait-ში. მესამე სავარჯიშოში კითხვებს სვამენ და ამ კითხვებს უნდა უპასუხოთ უარყოფით ფორმაში. მაგალითის მიხედვით. მეოთხე სავარჯიშოში ასევე მაგალითის მიხედვით უნდა გააკეთოთ, მაგალითად, j'ai visité le musée. მე ვიყავი მუზეუმში. Mais je l'avais déjà visité avant. მაგრამ მე იქ უკვე ნამყოფი ვარ უფრო ადრე. Nous sommes allés à Chartres. ჩვენ წავედით შარტრში, ეს ქალაქია, მაგრამ მე nous sommes déjà allés avant. ანუ ჩვენ უკვე ნამყოფი ვართ მაქამდე. ნახოთ რაიმე სიტყვა თუ არ შეიძლება ვიცოდეთ. Bouteille de champagne არის შამპანურის ბოთლი. Je me suis promené ce matin არის მე დილით გავისეირნე. Elle s'est renseignée არის მან ახსნა განმარტება მიიღო. და მეხუთე სავარჯიშოში ფრჩხილებში ჩაწერილი ზმნები საწყის ფორმაში უნდა გადავიყვანოთ plus que parfait-ში. აქაც ვნახოთ თუ რაიმე სიტყვა არ იცით. J'ai invité des amis à dîner ნიშნავს მე მეგობრები დავპატიჟე სავახშმოდ. Ça a mal commencé, ეს ცუდად დაიწყო. Faire les courses ნიშნავს საყიდლებზე წასვლას. Préparer à l'avance ნიშნავს ადრე მომზადებას. Pour être tranquille ნიშნავს რათა ვიყოთ მშვიდად. Complètement oublier ნიშნავს სრულიად დავიწყებას. Ne pas manger la viande, ne pas manger de viande ნიშნავს ხორცის არ ჭამას.
კოკოვან ეს არის ხორციანი საჭმელი, რომელიც ღვინით მზადდება. La forêt დღე არის, le lendemain არის მეორე დღე. Se coucher tard არის გვიან დაძინება. Mettre les affaires dans la voiture არის ნივთების მანქანაში ჩაწყობა. Pleuvoir ატოღენ ნიშნავს ძალიან ძლიერი წვიმა. Serate ნიშნავს ანუ არ გამოგვივიდა. ხელიდან გავუშვით შანსი. მოკლედ დღეისათვის სულ ეს იყო. კარგად ივარჯიშეთ. საკმაოდ მნიშვნელოვანი დროა. ხშირად იყენებენ საუბრისას და წერისას. გისურვებთ წარმატებებს და დაგემშვიდობებით შემდეგ შეხვედრამდე.